მოგესალმებით, მე გახავართ რუსუდან ახვლედიანი. Ჩვენ დღეს ვიწყებთ ბუნებისმეტყველების გაკვეთილს მეხუთე კლასელთათვის. Ჩვენი დღევანდელი გაკვეთილის თემა იქნება ცხოველთა კვება და საკითხები, რომელსაც ჩვენ განვიხილავთ, ეს არის რით და როგორ იკვებებიან ცხოველები. Წინა გაკვეთილზე ჩვენ ვისაუბრეთ მცენარეთა კვების შესახებ და დავადგინეთ, რომ თითქმის ყველა მცენარეთა დიდი მრავალფეროვნების მიუხედავად, ყველა მცენარე მსგავსი გზით იკვებება და ამ გზას ეწოდება ფოტოსინთეზი. იქნება ეს ბალახი, იქნება ეს ბუჩქი, ხემცენარე თუ წყლის მცენარე თუ წყალმცენარე, არა აქვს მნიშვნელობა. ყველას აქვს ერთი გეგმა კვების და მას ეწოდება ფოტოსინთეზი. ცხოველებიც დიდი მრავალფეროვნებით გამოირჩევიან, მაგრამ მათზე ესე ერთ მნიშვნელოვნად თქმა ცოტა ძნელია, როგორ იკვებებიან, თუმცა საერთო რაც მათ აქვთ, ეს ის არის, რომ ისინი გარემოდან მოიპოვებენ ყოველთვის საკვებს. თვითონ არაფერს არ ქმნიან და ყველაფერს, რასაც ისინი მოიხმარენ, რაც მათ ენერგიისთვის სჭირდებათ, ყველაფერს გარემოში პოულობენ. ეხლა იმის მიხედვით, თუ რით იკვებებიან ცხოველები, ჩვენ შეგვიძლია ისინი დავაჯგუფოთ სამ სხვადასხვა ჯგუფად. ესენი არიან მცენარის მჭამელი ცხოველები, სათაურიდან ჩანს, რომ ისინი მცენარეებით იკვებებიან, არიან ხორცის მჭამელი ცხოველები, რომლებიც სხვადასხვა სხვა ცხოველებით იკვებებიან და არიან ნაირ მჭამელები, რაც იმას ნიშნავს, რომ არც მცენარეულ და არც ცხოველურ საკვებზე უარს არ ამბობენ. ცხოველებს გამოუმუშავდათ სხვადასხვა შეგუებულობები და სხვადასხვა სამარჯვები იმისათვის, რომ მათ მოიპოვონ ბუნებაში საკვები. მოდით ახლა განვიხილოთ ჩვენ თანმიმდევრულად, როგორ მოიპოვებენ მაგალითად საკვებს მცენარის ჭამელი ცხოველები. ჯერითი უნდა ითქვას, რომ ყველა მცენარის მჭამელი ცხოველი ერთსა და იმავე ნაწილს მცენარისას არ ჭამს. მაგალითად მარტო ღერუებით ან მარტო ფოთლებით არ იკვებება. სხვადასხვა ნაწილებით იკვებებიან, ზოგი ფესვით, ზოგი ფოთლით, ზოგი ნაყოფით, ზოგი თესლით და ასე შემდეგ. ამიტომ, რა თქმა უნდა, მათ ეს შეგუებულობები სხვადასხვა გვარი განუვითარდათ. მაგალითად, აი მცენარის მჭამელები არიან შინაური ცხოველები, ძროხა, ცხვარი, ცხენი და ასე შემდეგ. ასევე გარეული ცხოველებიც არიან ესეთები, ბალახის მჭამელებს რომ ვეძახით, მაგალითად სპილო, მაგალითად მარტორქა, ბეჰემოტი და ასე შემდეგ. მათ, აი ძუძუმწოვრებზე თუ ვილაპარაკებთ, კერძო ძუძუმწოვრებზე, სპეციფიური კბილები აქვთ. მათი კბილები არის ბრტყელი, განიერი. ეს იმისათვის, რომ მცენარეული საკვები ცოტა ძნელი დასამუშავებელია და ამიტომ მას, აი როგორც წისქვილის ქვები ეხახუნება ერთმანეთს, ესეთი მოძრაობა სჭირდება და საჭიროა, რომ ზედაპირი ბრტყელი ჰქონდეს, რომ მათ შორის მოხვედრილი საკვები კარგად დაქუცმაცდეს, სანამ გადაყლაპავს ცხოველი მას. აი მაგალითად მღრღნელებიც არიან მცენარის მჭამელები, რადგან ისინი იკვებებიან ძირითადად მცენარეთა ნაყოფებით, თანაც ისეთი ნაყოფებით, რომელთაც აქვთ უხეში ზედაპირი, მაგალითად ნაჭუჭი, აი თხილი, კაკალი, რკო და ასე შემდეგ. ამიტომ მათ აუცილებლად უნდა ჰქონდეთ რაღაც სპეციფიურად კბილები ძლიერი, რომელიც მის გატეხვასაც შეძლებდა, ხო? ამისათვის მღრღნელებს სწორედ წინა ორი კბილი, ერთი წყვილი კბილი აქვთ უფრო დიდი და ძალიან ბასრი და ეს კბილები მუდმივად იზრდება და თან ილესება აი ამ მოხმარების პროცესში, რომ გატეხავს, თან ლესვის პროცესშია ეს კბილები. აი მათ შეუძლიათ როგორც ესეთი ნაყოფები დაამტვრიონ, მაგალითად თავს შეუძლიათ თავისი წინა კბილებით ძალიან დიდი და ძლიერი ხეების წაქცევაც კი. ძალიან საინტერესო არის მაგალითად
აი ლოკოკინას კბილები, რომელიც ლოკოკინას აქვს ენაზე და ლოკოკინა ხო ფოთლებით იკვებება და აი კი არ ჭამს ამ ფოთოლს, არამედ ფხეკს. Da ist Simravli am Kvilebis, Romlebis, Zalian, Schirchirata, Zalian, Achlo, Achlo, Dit Partopsiari, Ankala, Gebuli, Azleus, Massachulus, Mopchekos, Sedabiri, Sepotlista, Isech Amos. Ich habe gar nicht gelernt, Horzis, Amelitz, Hovelebi. Horzis, Amelitz, Hovelebi, Zalian, Bevria, Unebashi, da. Und da ist es so, dass die შეგვიძლია გამოვყოთ კიდევ ორი ჯგუფი ცხოველებისა. Ეს არიან მტაცებლები და ლეშის მჭამელები. Მტაცებელი ცხოველები მონადირე ცხოველები არიან. Ისინი უსაფრდებიან, მისდევენ, იჭერენ, კლავენ და ისე ჭამენ თავიანთ მსხვერპლს. Რაც შეეხება ლეშის მჭამელებს, ისინი უკვე მკვდარ ცხოველთა ლეშებს შეექცევიან, ან რაც მტაცებლებს დარჩება, არც იმაზე არ ამბობენ უარს. Ანუ თვითონ მონადირეობის დიდი წყურვილი არ გააჩნიათ. Ორივე ჯგუფში, როგორც მტაცებლებში, ასე ლეშის მჭამელებში შედის ყველანაირი ცხოველები. Ის იქნება ძუძუმწოვრები, მათ შორის შეიძლება იყოს თევზები, ფრინველები, ამფიბიები, ობობა მაგალითად მტაცებელია და ასე შემდეგ. Ახლა განვიხილოთ ეს ჯგუფიც რა თავისებურებები ახასიათებთ მათ. Აი ძუძუმწოვარ მტაცებლებს თუ განვიხილავთ ჩვენ მაგალითად მტაცებელ ან ლეში მჭამელებსაც არ აქვს მნიშვნელობა ძუძუმწოვრებს თუ განვიხილავთ მათ აქვთ ესეთი ძალიან გამოკვეთილი თავისებურება ეს არის ეშვების არსებობა მათ კბილებში ეშვებს გვერდითი პოზიციები უჭირავს და ყველაზე გრძელია ეს კბილი ყველა კბილთა შორის რატომ ახლა იმიტომ რომ ამ კბილების მეშვეობით როდესაც იჭერს თავის მსხვერპლს ცხოველი აფიქსირებს, აი ჩაარჭობს ამ კბილებს და ვერსად ვეღარ გაექცევა ხოლმე მსხვერპლი. Აი ეს თავისებურება აქვს, რა თქმა უნდა, წინ მჭრელი კბილებიც აქვთ მათ და საღეჭი კბილებიც გააჩნიათ, მაგრამ ეხა ისეთი ბრტყელი და იმხელა ნამდვილად არ არის, როგორც ბალახის მჭამელს ცხოველებს აქვს. Აი, რაც შეეხება ეს ძუძუმწოვრებს. Ძალიან საინტერესო არის მტაცებელი ფრინველები, რით გამოირჩევიან. Აი, კბილები არ აქვს ხო ფრინველს, მაგრამ მათ აქვთ ძალიან მძლავრი ნისკარტი და ასევე აქვთ კლანჭები. Ნისკარტი იმდენად მძლავრია, რომ მათ შეუძლიათ მაგალითად, აი, დავუშვათ რაღაც გაგლიჯონ კიდევაც თავისი მსხვერპლი, მაგალითად არწივს შეუძლია ეს გააკეთოს. Da ist es nicht თავის მსხვერპლს. Აი მაგალითად ბაყაყიც არის მტაცებელი. Ამფიბია ბაყაყი მტაცებელი ცხოველია, რადგან ის პატარა მწერებით იკვებება, მოძრავი მწერებით, რომ დაინახავს რომ რაღაცა გაიფრინა მის თვალწინ, ენას გადმოყობს, წებოვანი ენა აქვს, მიეკვრება ამ ენაზე ეს მწერი და გაუშვებს პირისაკენ. Ეხლა ძალიან საინტერესოა მაგალითად გველების ამბავი. Როგორც იცით, გველებს აქვს შხამიანი კბილი, ხო? Რატომ არის ეხლა ეს როგორი კბილია? ეს კბილში მართლაც არის ესეთი სადინარი, რომელიც უერთდება ჯირკვალს, რომელშიც გამომუშავდება სწორედ ეს შხამი და როდესაც გველი ჩააც სწობს თავის კბილს მსხვერპლს, სადინარი, რომელშიც კბილში არის, გაატარებს ამ შხამს და ხდება უმოძრაო მდგომარეობაში გადაყვანა, პარალიზება მსხვერპლის და შემდეგ უკვე ჩაყლაპავს და მიირთმევს თავის ნადავს, ესე ვთქვათ. Ძალიან საინტერესო არის მაგალითად ობობები. Ობობები, როგორც იცით, ქსელს აბავენ, ხო, ეს მათი თავისებურება და ეს არ არის უბრალო ქსელი. Ეს არის მათი სანადირო ხაფანგი ფაქტიურად. Აი ამ ხაფანგში ებმება სხვა მწერი, რაიმე მწერი, რომელიც მიფრინავდა და უბრალოდ შემთხვევით გაება, იწყებს შიგნით აი ფეხების ფარტხალს, ესე ვთქვათ, და სადღაც სამალავში მყოფი ობობა გებულობს, რომ ვიღაცა გაება მის ხაფანგში, მის ქსელში.
მოდის თავის მსხვერპლთან, ახვევს ისევ ახალ ქსელში, თავის ყბებით ესე შეყავს ასევე სითხე, რომელიც არის საჭვლის მომნელებელი სითხე და რამოდენიმე საათის შემდეგ ბრუნდება და გამზადებულ, გადამუშავებულ საკვებს ამოწოვს იქედან და წერის გარჩება მხოლოდ ფრთები, ფეხები და გარეგანი საფარველი. Ай, ასეთი საინტერესო ცხოველები ყავს ჩვენ, რომლებიც იყვებიან სხვა ცხოველებით. Ай, კიბორჩხალა კიდე საინტერესო. Როგორც იცით, კიბორჩხალა არის ფეხსახსრიანთა ჯგუფის წარმომადგენელი და მას ყველაზე ცოტა 5 წვილი ფეხი აქვს. 5 წვილი ან მეტი, მაგრამ 5 აუცილებლად და ამ 5 წვილიდან პირველი წვილი გადაკეთებული აქვს დამჭერ აპარატად, რასაც მარწუხები ქვია. Აი იმით იჭერს თავის მსხვერპლს და ჩვეულებრივად შეექცევა. მერე ეს მარწუხები მის დამტვრევაში და დაქუცმაცებაშიც ეხმარება. Აი საინტერესო არის ახლა ნაირმჭამელები განვიხილოთ. ნაირმჭამელი ცხოველები ძალიან ბევრია. მათ შევხვდებით ასევე ყველა ჯგუფის ცხოველთა მთელ სამყაროში, ანუ ძუძუმწოვრებშიც არიან, ფრინველებშიც, თევზებშიც და ასე შემდეგ, ყველგან ხვდებიან. Და რა ხასიათებთ? მათაც აქვს მჭრელი კბილები, საღეჭი კბილები და ეშვი დამოკლებული აქვს პატარა, იმიტომ რომ ფუნქცია აღარა აქვს იმხელა ეშვს, თუმცა არც საღეჭი კბილებს აქვს იმხელა ფართობი, როგორც მაგალითად მცენარის მჭამელი ცხოველებისას. Რომელი ცხოველები არის? ახლა მოდით დავასახელოთ ნაირმჭამელები, იმიტომ რომ საინტერესო ალბათ იცოდეთ. მაგალითად, ზღარბი, თევზებიდან ლოქო, შემდეგ ღორი, დათვი, ფრინველებიდან მაგალითად ყვავი, ასევე წერო, იხვი, ქათამი, ნუ ბევრია ძალიან და მინდა გითხრათ, რომ ადამიანებიც ჩვენც ნაირმჭამელები ვართ. დიახ. ეხლა საინტერესო არის ესეთი ნაირმჭამელის განხილვა, როგორიც არის მაგალითად ლურჯი ვეშაპი. როგორც იცით და მოგეხსენებათ, ლურჯი ვეშაპი ყველაზე დიდი ცხოველია ჩვენს პლანეტაზე, როგორც წყალში, ასევე ხმელეთზე და საოცარია, მაგრამ მას კბილები საერთოდ არ აქვს. სამაგიეროდ მას აქვს ესეთი ფირფიტები, რომელსაც ქვია ვეშაპის ულვაში, რომელსაც ის პირის გაღების შემთხვევაში ესე ჭიმავს, ასწორებს და იყენებს როგორც საცერს, როგორც საწურს და მის შიგნით აღწევს მხოლოდ ძალიან წვრილი, პატარა, მიკროსკოპული ან ძალიან პატარა თევზის, აი ძალიან ახალ გამოჩეკილი ლიფსიტები მაგალითად, ან აი ეს მიკროსკოპული ორგანიზმები. ამიტომ ისიც ნაირმჭამელია, რადგან ამ მიკროსკოპულ ორგანიზმებში ხვდებიან როგორც მცენარის მსგავსი ორგანიზმები, ასევე ცხოველის მსგავსი ორგანიზმებიც. და აი ესეთი უზარმაზარი ცხოველი, როგორიც არის ვეშაპი, ფაქტურად უკბილოა და იკვებება ნაირგვარი, ანუ ნაირმჭამელია. აი ეს მინდოდა დღეს თქვენთვის მეთქვა. აი ანუ ჩვენ ახლა დღეს მოდით შევაჯამოთ დღევანდელი გაკვეთილი, ჩვენ გავიგეთ, რომ ცხოველები ძალიან მრავალფეროვანი საკვებით იკვებებიან და ამისათვის მათ გააჩნიათ მრავალფეროვანი შეგუებულობები, რომ დაიჭირონ და გადაამუშაონ ეს თავიანთი საკვები. გავარკვიეთ, რომ ცხოველებში შეგვიძლია გამოვყოთ სამი ძირითადი ჯგუფი კვების მიხედვით. ეს არის მცენარის მჭამელი ცხოველები, ეს არის ხორცის მჭამელი და ნაირმჭამელი ცხოველები. მოდით ჩაიწერეთ საშინაო დავალება. გაარკვიეთ, რა საკვებს მოიხმარენ ჩამოთვლილი ცხოველები და დააჯგუფეთ ისინი მოცემული ცხრილის მიხედვით. ხარირემი ჩაიწერეთ, ბუ, მერცხალი, კურდღელი, დათვი, თაგვი, ზღარბი, მგელი, ჭიამაია, ტკიპა, წურბელა, ტახი, ჯიხვი, ბაყაყი, პეპელა,
ციყვი, მაიმუნი, კოდალა, კალია, ბეჰემოტი და კატა. Ვფიქრობ, რომ ყველა შესახებ არ გეცოდინებათ, ამიტომ თქვენ მოგიწევთ ინფორმაციის მოძიება ამ ცხოველებთან დაკავშირებით და ისე ცხრილის შევსება. Ამით გემშვიდობებით, ჩემო პატარებო, მომავალ შეხვედრამდე, იმედია თქვენთვის დავალებაც საინტერესო იყო და გაკვეთილიც, წარმატებებს გისურვებთ.